როდესაც ადამიანი ამ დონის თანამდებობის პირი ამბობს, რომ მე ვარ ძალადობის მხარე, რა უნდა ეთქვა შემდეგი, რომ დამდევენ, მომკლავენ, თავს მოვიკლავ, ჩავხდები მე ამ ძალადობის ხვეყნი, ჩვენ ეს მოვისმინეთ, ისტერიული გამოხდომა და ნიმაგენიტაზე არ გამოირჩევა ხა ძალიან ბალანსირებული ფსიქიკით, ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით, ჩვენ ეს მოვისმინეთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომაზე, ხო სწორია? ასევე არა ეს მოვისმინეთ, სადაც ძალადობის ხვეყნი შეიძლება ადამიანს ეთქვა იმ ხდომაზე მიმდინარე მოვლენებისგან გამომდინარე. მე კი ეტი არ მოყარება, რომ ზოგადად იყო ძალადობის ხვეყნი. მაგრამ ამას გაგძელება რო არ მოყოლია, ამას სხვა ინტერპრეტაციას ჩვენ ვერ მივცემდით. ძალიან გვინდოდა მართალი გითხრათ, ეხა ეჭვარგებარებათ ალბათ, ხო? მაგრამ ვერ მივცემდით სხვა ინტერპრეტაციას, მხოლოდ იმიტომ იქიდან გამომდინარე, ჩვენ ეს გვინდოდა. მე არ ფიქრობ, მე არ ფიქრობ, რა დაბადეთ ხარ, მალაპარაკეთ თქვენ ერებარ. ჩვენ ძალიან საინტერესოა ჩვენთვის თქვენთან დიალოგი, იმიტომ რომ თქვენ ნამდვილად უფრო მეტი იცით და მეტი კომუნიკაცია ქონდათ. რამე განმარტება ქონია თქვენთვის მაინც პირადად ამ საკითხზე? ის რაც ხდება, ის რაც ხდება, მე თქვენზე ხوار ლაპარაკობდი, თავს რატო იცავთ? მე ლაპარაკობ პირველ რიგში, არა, მე ლაპარაკობ პირველ რიგში ქართული ოცნების პასუხისგებლობაზე, ქართული ოცნების მთავარი პროკურატურის პასუხისგებლობაზე, რომელმაც რომ მოინდომა თურმე წავიდა და აღსგა იმ ტესტების თემაზე გამოძიება, მაგრამ როდესაც მისმა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება, ჩემია მეც გავაკეთე განცხადება, როდესაც კინაღამ ცემეს ამ საბჭოს თემაზე, მოვიდა იმ ბოლოს, მე ვთქვი რომ კიდევ ერთხელ მოხდება ესეთი რაღაცა და დაუძახებ 112-ს, დავრეკავ, დავაჭერ და მე ეს აპლიკაციაში კინაღამ ქცემეს, ანუ რა არ გაქნანახი ეს ვიდეო? ანუ ეს ვიდეო არ გაქნანახი. ახლა უყურეთ რა შეიძლება საქმე ნახეთ. ჯერ ეს ერთი, მე ვფიქრობ, რომ ეს ცოტა გენდერულად არასწორია, ნიკა, როდესაც კონკრეტულად ქალზე ამბობ, რომ ის მან რომ თქვა, რომ ის ძალადობის მსხვერპლია, ეს ისტერიული გამოსვლა. ხო, ამას ისტერიული გამოსვლები კაცებს არა. ამას ამბობს ჩვენი სხვათა შორის, ამას ამბობენ, ამას ამბობენ სწორედ. რამენაირად გენდერულად შეფერილობის ხონა იყოს, მაგრამ მეორე. უვადო დანიშნე, ახლა მეორე თემა არის. ეს განცხადება უკავშირდებოდა უვადოდ მოსამართლეების უვადოდ დანიშნვას, რასაც